საღამშვიდობისა თქვენ უყურებთ პოსტ ანალიტიკას მე ზვია დავალიანი ვარ ჩვენ საუბრობთ მიმდინარე აქტუალური საგარეო და საშინაო პოლიტიკური თემების შესახებ დღეს საღამოს ჩვენი სტუმარი საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე თორნიკე ჭეიშვილი იქნება საღამშვიდობის თორნიკე მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხარ დღეს საღამოს პირიქით მადლობა მოწვევისთვის დავიწყოთ დღევანდელი აქტუალური თემების მიმოხილვა და დავიწყოთ ბუნებრივია ქართული ოცნების რიგით მე-9 ყრილობით ხო მე-9 ყრილობით რომელიც დღეს გაიმართა და ყრილობამ აირჩია დაამტკიცა პარტიის პოლიტსაბჭო და აირჩია პარტიის თავმჯდომარე. ნუ ალბათ სიურპრიზი არ ყოფილა ირაკლი კობახიძეს პარტიის თავმჯდომარედ არჩევა. ირაკლი კობახიძის ავტორიტეტი არ არის ასე ვთქვათ გასაკვირველი არავისთვის საზოგადოების უმრავლესობისთვის ყოველ შემთხვევაში რომელიც ქართულ ოცნებას უჭერს მხარს ეს ერთი და მეორე ზოგადადაც ესეთი მიღებული პრაქტიკაა საპარლამენტო რესპუბლიკებში რამდენადაც ჩემთვის ცნობილია რომ პარტიის თავმჯდომარე ამავდროულად პრემიერ-მინისტრიც არის. პრინციპში ამიტომ ამასთან დაკავშირებით კითხვები მე არ მაქვს, მაგრამ თვითონ იმ აქცენტებთან და მესიჯებთან დაკავშირებით რაც შემდეგ უკვე პრემიერ-მინისტრმა და მმართველი პარტიის თავმჯდომარემ გააჟღერა, მოდი ვისაუბროთ. სიამოვნებით და კი ბატონო. ნუ პირველ ყოვლისა ბატონ ზვიად კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის მივესალმები ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა მე მინდა ვისარგებლო თქვენი ტელეეთერით და აქედანაც მიულოცო ბატონ ირაკლი კობახიძეს პარტიის თავმჯდომარედ არჩევა უკვე მეორედ სხვათა შორის და აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის რომ ბატონი ირაკლი რასაკვირველია უკვე 10 წელზე მეტია ძალიან აქტიურად არის ჩართული ჩვენი პარტიის გაძლიერების საქმეში, როგორც მოგეხსენებათ, ის 2014 წლიდან იკავებდა სხვადასხვა მაღალ პარტიულ თანამდებობებს და სწორედ მისი უშუალო ჩართულობითა და ხელმძღვანელობით, როგორც საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელისა, არაერთი გამარჯვება ვიზეიმეთ, არაერთი გამარჯვება მოვიპოვეთ ჩვენ ქართულმა ოცნებამ და რასაკვირველია ბატონ ირაკლის ფაქტორი არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ გადამწყვეტი იმაში რომ რასაკვირველია პარტიის დამფუძნებელთან და საპატიო თავმჯდომარესთან ერთად ბატონ ბიძინა ივანიშვილთან ერთად რომ პარტია შეუქცევად განვითარებას გააგრძელებს და მოუტანს ძალიან ბევრ სიკეთეს ჩვენს საზოგადოებას და ჩვენს სახელმწიფოს. ამიტომ ბუნებრივია ჩვენ ყველანი ქართული ოცნების გუნდის წევრები ვართ ერთგულნი იმ იდეებისა და იმ გაცხადებული ეროვნული მიზნებისა, რაც ჩვენს პოლიტიკურ გაერთიანებას გააჩნია. არჩევნებზე გამარჯვება ახსენეთ და გვიახლოვდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, სადაც დღეს ირაკლი კობახიძემ კიდევ ერთხელ დააანონსა დამაჯერებელი გამარჯვება. მან თქვა, რომ ქართული ოცნება შეძლებს 64-ვე მუნიციპალიტეტში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მოგებას. ეხლა ეს არჩევნები როგორი იქნება, ჯერ ზუსტად არ ვიცით, იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ ვერ გავიგეთ რადიკალური ოპოზიცია საერთოდ მიიღებს თუ არა ამ არჩევნებში მონაწილეობას. ნუ ყოველ შემთხვევაში უშუალოდ 5 ნომერი ნაცების გარდა ჯერ არც ერთ პარტიას ასეთი გადაჭრილი უარი არ უთქვამს არჩევნებში მონაწილეობაზე. უჭოფობენ სავარაუდოდ ან ელოდებიან ინსტრუქციებს, ან რა ვიცი, აკვირდებიან სიტუაციას. მაგრამ როგორც არ უნდა იყოს. მოდი ვილაპარაკოთ ამ მომავალ არჩევნებზე და იმაზე რითი მიდის ქართული ოცნება ამ არჩევნებზე. ანუ რა მონაგარით დღეს ამასაც გაუსვა ირაკლი კობახიძემ ხაზი, როდესაც მან საპატიო თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილს მადლობა გადაუხადა იმ ბრძოლის დაწყებისთვის, რომელიც დღემდე გრძელდება. კი ბატონო. საქართველოს უკეთეს ქვეყნად ქცევისთვის. და მან გაუსვა ხაზი რამდენიმე გარემოებას. პირველი რომ საქართველოს ოცნების მმართველობა არის პირველი მმართველობა, პირველი მთავრობა, ხელისუფლება, რომლის დროსაც ომი არ ყოფილა და მეორე რომ ესე იგი იქნება და მეორე რომ საქართველოს დღეს არის უფრო სუვერენული ვიდრე ოდესმე. ნამდვილად. და ორი მიზანიც გამოკვეთა, ესე იგი კეთილდღეობა ყველა ოჯახს და ტერიტორიული ზოგადად გამთლიანება, არა მხოლოდ მექანიკური ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, არამედ ქვეყნის და საზოგადოების გამთლიანება. მოდი ახლა ეს ასე ვთქვათ მიზნები და მესიჯები ჩავშალოთ უფრო კონკრეტულად
და მე მინდა ესეთ კითხვა დაგისვათ. თვითონ ოპოზიციამ რაც არ უნდა გააკეთოს, ფაქტია რომ deep state-ი განაგზობს ამაზეც ლაპარაკად დღეს ირაკლი ყობახიძემ ქართული საზოგადოების გაყოფვის მცდელობას და დახლეჩვის მცდელობას, რა ვიცი, ამის გამო ხან მეგობარ აქტს იღებენ, ხან რეზოლუციებს იღებენ, ამ მეგობარ აქტზე კიდე უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, აი თქვენ როგორი პროგნოზი გაქვთ, როგორი იქნება ადგილობრივი არჩევნები და როგორ შეძლებს ქართული ოცნება 64 მუნიციპალიტეტში გამარჯვებას? კი ბატონო, ნუ ის რომ ჩვენ ვემზადებით, რა თქმა უნდა, დამაჯერებელი გამარჯვებისთვის, მე-10 საიუბილეო გამარჯვებისათვის 64 მუნიციპალიტეტში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში, ამას აქვს საკმაოდ ესეთი ღრმა ფესვები ამ შესაბამის მოლოდინს და არგუმენტებს, თუ რატომ იქნება ეს ასე. და თქვენის ნებართვით მინდა პატარა რეტროსპექტივა გავაკეთო და დავიწყოთ მოვლენათა ანალიზი 2012 წლიდან, ანუ იმ თარიღიდან, როდესაც ქართული ოცნება როგორც პოლიტიკური პარტია შეიქმნა. მოგეხსენებათ, იქამდე იყო კიდევ 2011 წელს ბატონ ბიძინა ივანიშვილის დიახის ცნობილი განცხადება, რომელმაც ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ იმედი გააჩინა და დააბრუნა საზოგადოებაში, რომ გვირაბის ბოლოს რაღაც სინათლე ნამდვილად იყო და ნუ შემდგომ უკვე პარტიის დაფუძნება და არაერთი არჩევნები. რა თქმა უნდა 2012 წლის არჩევნები, რომელიც იყო დემოკრატიული ასე ვთქვათ, გარდატეხის მომტანი ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით, მაშინ მოვიდა ქართული ოცნების ხელისუფლება, თუმცა ისიც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ იმთავითვე იყო შექმნილი ძალიან სერიოზული პრობლემები, სწორედ ბატონი ბიძინა ივანიშვილის მისამართით და ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის მისამართით იმ თვალსაზრისით, რომ ეს თავსმოხვეული კოაბიტაცია, ეს სხვადასხვა ასე ვთქვათ, აგენტურული წარმონაქმნები, რომლებიც მათ შორის გუნდის შიგნითაც იყვნენ თანამდებობებზე კონკრეტული პირების დანიშვნის მოთხოვნები. რასაკვირველია, მოთხოვნები და აი, როდესაც თქვენ წეგან ახსენეთ და სავსებით სწორად რომ საქართველო დღეს არის სუვერენული, როგორც არასდროს, აი თუ გადავავლეთ ხოლმე. კი ბატონო, სახელმწიფოებრივი, ასე ვთქვათ, აღდგენის ისტორიის შემდგომ, აღდგენის დღის შემდგომ, აი ჩვენს ისტორიაში ესეთი მომენტი არ ყოფილა, როდესაც გადაწყვეტილებები მართლაც საქართველოში მიიღება და არა დაუშვათ რომელიღაც სხვა ქვეყანაში და თუნდაც რომელიმე დიპლომატიური დიახ წარმომადგენლობის ოფისში და შემდგომ ეს წარმომადგენლები აქეთ არაჟღერებენ ამ ყველაფერს. ანუ რა მინდა ვთქვა, იყო ძალიან დიდი სირთულეები. საზოგადოებას ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, წესით კარგად უნდა ახსოვდეს, თუ რამხელა პერიპეტიები გამოიარა ქართულმა ოცნებამ იმისათვის და იქამდე, რომ პირველი თავად ყოფილიყო ძალიან მტკიცე პოლიტიკურ გუნდად წარმოდგენილი, ერთიან ჰომოგენურ, ასე ვთქვათ, გუნდად წარმოდგენილი, როგორც ეს არის დღეს და მეორე რის ფასად იქნა მიღწეული ის, რომ საქართველოში სახელმწიფოებრიობის იდეა ეროვნული პოლიტიკის იდეა დღის წესრიგში კვლავ დაბრუნებული იყო და ჩვენ დღეს ძალიან თამამად გვესაუბრა იმაზე, რომ დიახ, ჩვენ ვართ სუვერენული სახელმწიფო, ჩვენ გვაქვს ჩვენი ეროვნული ინტერესები და ნურას უკაცრავად არავის არ მივცემთ იმის უფლებას, რაც არ უნდა ბჭყალებში მეგობრული ზრახვებით მოდიოდნენ აქ, რომ ხელი აფათურონ ჩვენი ქვეყნის შიდა პოლიტიკურ საქმეებში და ჩაერიონ ისეთ გადაწყვეტილებებში, რომელსაც პირდაპირ მნიშვნელობა აქვს ჩვენ სუვერენიტეტზე, უსაფრთხოებაზე და კიდე კაცმა არ იცის, რით შეიძლება დასრულებულიყო ეს მცდელობები. აი ამ გზაზე რა თქმა უნდა იყო საპარლამენტო არჩევნებიც, იყო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებიც და ჩვენ ჩამოგვიყალიბდა ძალიან ძლიერი ასევე არმია, შეიძლება ასე ვუწოდოთ, ელექტორატისა, ჩვენი ამომრჩევლისა, ხო, რომელმაც დაინახა რეალურად ის, რომ ის გაცხადებული მიზნები, რომლითაც შეიქმნა ქართული ოცნება, რომლითაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა ქართულ პოლიტიკაში და ვიმეორებ, ის უმნიშვნელოვანესი დააბრუნა იმედი, დააბრუნა ის, რომ ღირსების განცდა აქვს ხო დღეს ადამიანებს და რაღაც თავს ართვლიან მეორე ხარისხოვან, არ ვიცი, წარმონაქმნება ძალიან დიდი ბოდიში ამას რომ, მაგრამ იყო ეს პერიოდი, ყველა ძალიან კარგად გვახსოვს, როდესაც ადამიანის სიცოცხლეს, ადამიანის ღირსებას ჩალისფასი ჰქონდა ხო სამწუხაროდ ამ ქვეყანაში და ეს იყო სწორედ იმ ნაცმოძრაობის აბსოლუტურად სასტიკი, სადისტური რეჟიმის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დამსახურება ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ამას დამსახურებას როგორ შეიძლება უწოდებდეთ. და შესაბამისად დღეს უკვე ყველანაირი წინაპირობა არის შექმნილი იმისათვის, რომ
რა თქმა უნდა ქართულმა ოცნებამ ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა განაგრძოს სვლა ჩვენს ქვეყანასთან და ჩვენ საზოგადოებასთან ერთად განვითარებისკენ მეტი სიკეთის ასე ვთქვათ შექმნისკენ დოვლათის დაგროვებისკენ რომელიც აუცილებლად უნდა შევიდეს თითოეული ჩვენი თანამოქალაქის ოჯახში და როდესაც თქვენ ბრძანებდით დღეს საუბრობდა ბატონი ირაკლი კობახიძე ხომ იმ ორ უმთავრეს ეროვნულ მიზანზე ეს არის პირველი რა თქმა უნდა კეთილდღეობა ჩვენი საზოგადოებისა ჩვენი საზოგადოების თითოეული წევრისა და შესაბამისად სიღარიბის საბოლოო დამარცხება და მეორე ეს არის საზოგადოების გამთლიანება კონსოლიდაცია და განგებ სხვათა შორის ძალიან ზუსტი აქცენტი იყო დასმული რომ აქ ორად შეიძლება ეს ორდით ასე ვთქვათ კომპონენტად წარმოვიდგინოთ ეს პროცესი ერთი რომელიც გულისხმობს საკუთრივ საზოგადოების კონსოლიდაციას და იმ ზოგიერთი თავგზააბნეული შეიძლება მოდი ასე ვთქვათ თანამოქალაქის შემოbrunებას რეალურად არ ვიცი ნათელი მხარისაკენ პირდაპირ ვიტყვი ამას და მეორე რა თქმა უნდა ტერიტორიული კონტექსტიც გააჩნია ამ მიზანს ბუნებრივია ვიცით რომ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ეროვნული ასე ვთქვათ საზრუნავი რომ მოხდეს ჩვენი დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება მშვიდობიანი გზით რასაკვირველია ისევ და ისევ ჩვენს აფხაზ და ოს თანამოქალაქეებთან დებთან და ძმებთან ერთად ერთიანი საქართველოს ასე ვთქვათ უკვე აღმშენებლობაში მონაწილეობის მიღება მათთან ერთად რასაკვირველია ასე რომ 2025 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები იქნება კიდევ ერთი რა თქმა უნდა დადასტურება იმისა რომ ქართული ოცნების პოლიტიკას აქვს საზოგადოებისაგან ძალიან მტკიცე მხარდაჭერა ეს რა თქმა უნდა 2024 წლის აი ბოლო არჩევნების კონტექსტში რო ველაპარაკოთ საპარლამენტო არჩევნებზეც დადასტურდა როდესაც ძალიან მაღალი და ძალიან დამაჯერებელი უმრავლესობით მტკიცე მხარდაჭერით ხომ გახსოვთ 1,100,000-ზე მეტი ხმა იქნა ჩვენს სასარგებლოდ მაშინ დაფიქსირებული კიდევ ერთი ესე იგი გამარჯვება მოვიპოვეთ საპარლამენტო არჩევნებში და მესამედ იქნა საქართველოს პარლამენტში ფორმირებული ქართული ოცნების უმრავლესობა თუმცა იმ განსხვავებით რომ თუ სიტყვაზე მერვე მოწვევის პარლამენტში ანუ 2012 წელს მეცხრე მოწვევის პარლამენტში 2016 წელს იყო მაინც ხან კოალიციურ კონტექსტში გარკვეული განგებ ალბათ ესე იგი ჩანერგილი აგენტურა შემდგომ ასე თუ ისე პარტიაში შეიძლება შემოაღწია ზოგიერთმა მათგანმა დღეს ამ თვალსაზრისით უკვე პოლიტიკური გუნდი არის აბსოლუტურად ერთიანი და ეს კიდევ უფრო მეტი წარმატების წინაპირობას და საფუძველს წარმოადგენს რასაკვირველია და დარწმუნებული ვარ რომ როდესაც ჩატარდება თვითმმართველობის არჩევნები ამ ასე ვთქვათ სიტყვების სისწორე კიდევ ერთხელ დადასტურდება. კი ბატონო, ამ აქცენტებთან დაკავშირებით ყველაფერი გასაგებია, სხვათა შორის ალბათ ამ კუთხით საინტერესოა ისიც რომ სწორედ ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში და განსაკუთრებით ბოლო წლებში თითქმის ყველა საერთაშორისო რეიტინგით რომელიც ეკონომიკას და კეთილდღეობას შეეხება საქართველოს მოწინავე პოზიციებს იკავებს, ეგრეთ დღესაც ეკონომისტმა გამოაქვეყნა ადამიანის განვითარების ინდექსზე დაყრდნობით ცხოვრების რეიტინგის სტატისტიკა, სადაც საქართველოს ბალტიისპირეთის, ესე იგი ევროკავშირის წევრი ბალტიისპირა ქვეყნების შემდეგ ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყანას უსწრებს. მოდით სხვა აქცენტებზე გადავიდეთ და ამ მხრივ ასევე საინტერესო იყო აქცენტი იმასთან დაკავშირებით, რომ ქართული პოლიტიკური სპექტრი უნდა გაიწმინდოს რადიკალებისგან. ამას ქართული საზოგადოების უმრავლესობა ძალიან დიდი ხანია ითხოვს და ეს იყო ერთ-ერთი უმთავრესი იყო და არის რჩება უმთავრესი დაპირება ქართული ოცნების და შეპირება საზოგადოების მიმართ და ამ კუთხით მე მინდა ყურადღება გავამახვილო უკვე პრაქტიკულ ნაწილზე რომ გადავიდეთ ანტისახელმწიფოებრივი საქმიანობით დაკავებული პოლიტიკური პარტიების აკრძალვასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებებზე რომელიც დღეს სხვათა შორის თქვენ გაიტარებთ იურიდიულ კომიტეტზე და ვთქვათ მომავალ კვირაში უკვე მესამე მოსმენით პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს რა ხდება ამ მიმართულებით კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ საზოგადოებას, ანუ რა იცვლება კანონში და როგორ ემზადება ქართული ოცნება იმისთვის, რომ როცა ეს გახდება შესაძლებელი
რადიკალური ნაციონალური მოძრაობა არა მხოლოდ თვითონ გამოცხადდეს ანტიკონსტიტუციურად, არამედ ამ პარტიის ლიდერებმა, რომელთა აბსოლუტურ უმრავლესობასაც კონკრეტული სისხლისღრმავებითი დანაშაულებები შეიძლება კონდეს ჩადენილი წარსულში და ყოველ შემთხვევაში ყველა მათგანი პოლიტიკურად არის პასუხისმგებელი იმ არაადამიანურ სისტემაზე, ვერ შეძლონ სხვა სახელით ახალი პარტიის დარეგისტრირება მომავალში და ანუ ზოგადად ვერ შეძლონ პოლიტიკაში ყოფნა, რითაც უდავოდ გასუფთავდება და გაჯანსაღდება ქართული პოლიტიკური სპექტრი. კი ბატონო, წეგან სხვათა შორის წინა კითხვას დავუბრუნდები, ზვიად ბატონო, თქვენის ნებართვით, როდესაც მკითხეთ თუ რა გვაძლევს ჩვენ იმის თქმის საფუძველს, რომ მიმდინარე წლის ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში მოვიპოვებთ დამაჯერებელ გამარჯვებას, განგებ აღარო ახსენე ის მეორე მხარე, ანუ ერთადად პოზიტიურ კონტექსტზე გავამახვილე ყურადღება, ალბათ დააფიქსირებდით, ის მეორე მხარე, რომელიც ასევე ბუნებრივია ჩვენი წარმატების შანსებს გაცილებით უფრო მეტად ზრდის და რას გულისხმობ ამ შემთხვევაში. ბუნებრივია ნებისმიერი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალისათვის პირველი მოსალოდნელი საფრთხე, არჩევნების კონტექსტში არის მისი ოპონენტი, ხო? ეხლა მარტივი ჭეშმარიტებაა, მაგრამ ამ შემთხვევაში სწორედ ეს რადიკალური ოპოზიცია, ეს კოლექტიური ნაცმოძრაობა, ხო? თვითონ ნაცმოძრაობა და თავისი ეგრეთ წოდებული სატელიტი პარტიები იმდენად გამოფიტულები, იმდენად გამარგინალებულები არიან, რომ რასაკვირველია, ეხლა მათ მონაწილეობას თუ არ მონაწილეობას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში არავითარი სერიოზული გავლენა არ შეუძლია მოახდინოს საბოლოო შედეგზე. ვინაიდან ისინი დღეს უკვე არიან აბსოლუტურად გამოფიტულები, შეიძლება პირდაპირ ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ ცდილობენ სხვადასხვა ფორმებით, ხან რა ვიცი, ხავსი მიაწოდონ, რომ წყალწაღებულივით მოეჭიდონ, ხან რაღაც მაშველი რგოლები ესროლონ, სხვადასხვა თუნდაც ეგრეთ წოდებული მეგობარი აქტების და ამ შემდეგ მეშვეობით, ფაქტია, რომ მათი რეანიმაცია პოლიტიკურ კონტექსტში ვერ ხერხდება და ეს ასეც უნდა იყოს. ასე უნდა იყოს რატომ? იმიტომ რომ აუცილებელია ქართული პოლიტიკური სპექტრი ერთხელ და სამუდამოდ გათავისუფლდეს და გაიწმინდოს მართლაც იმ ანტიეროვნული, ანტისახელმწიფოებრივი წარმონაქმნისაგან, რასაც ჩვენ ამ შემთხვევაში კოლექტიურ ნაცმოძრაობას და რადიკალურ ოპოზიციას უწოდებთ. რა თქმა უნდა, ქვეყანაში ოპოზიცია უნდა არსებობდეს, ამის გარეშე შეუძლებელია ჩვენ რაღაც დემოკრატიის, ასე ვთქვათ, კონსოლიდაციაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ სწორედ ეს დემოკრატიული განვითარების ინტერესი მოითხოვს დღეს იმას, რომ პოლიტიკური სცენიდან ეს აქტორები, რომელთაც აქვთ უდიდესი დანაშაულები, ხო, ჩადენილი საქართველოს და ქართული საზოგადოების წინაშე, გაბრძანდნენ ერთხელ და სამუდამოდ და სწორედ ამას ემსახურება არაერთი ღონისძიება, რომელსაც კომპლექსურად დღეს ჩვენ ვახორციელებთ. მე თავდაპირველად უფრო პოლიტიკურ ნაწილზე გავამახვილებ ყურადღებას და ყველა ძალიან კარგად ხედავს ამ შემთხვევაში დროებით საგამოძიებო კომისიის საქმიანობას, ხომ, საქართველოს პარლამენტში, რომელიც პრაქტიკულად, რა ვიცი, ყოველდღიურ რეჟიმში ძალიან აქტიურად მუშაობს იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ მოხდეს დოკუმენტირება, წარმოჩენა მთელი იმ არ ვიცი, საზარელი უმოწყალო დანაშაულებისა, სისტემური დიახაც დანაშაულებისა, რომელსაც ადგილი ჰქონდა ნაცმოძრაობის რეჟიმის მხრიდან და შესაბამისი, ასე ვთქვათ, პირებისა, რომლებიც იყვნენ ავტორები, ხომ, ამ რეჟიმის და ამ დანაშაულებრივი ქმედებების და მისწრაფებების, ეს ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც უკვე შემაჯამებელი დასკვნა იარსებებს, ხომ, დროებით საგამოძიებო კომისიის და ეს იქნება თავის როგორც ეს არის გაცხადებული წინასწარ, ასე ვთქვათ, სქემა წაღებული უკვე საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში, ანუ სარჩელი რეალურად მომზადდება სწორედ დროებით საგამოძიებო კომისიის დასკვნაზე დაყრდნობით, ხომ? ამის შემდეგ, ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ აქ, რა ვიცი, წინასწარი პროგნოზის გაკეთება შეიძლება ისევ და ისევ პოლიტიკური თვალსაზრისით, რომ აქ იმდენად კომპლექსური და იმდენად სისტემური დანაშაულები ჩანს, რომ პირდაპირ თუ არ ვიცი, ავიღებ საქართველოს კონსტიტუციის 23 მუხლს და ვნახავთ იქ ჩანაწერს, რომელიც არის პარტიის აკრძალვის საფუძველი, არაერთი კრიტერიუმით შეგვიძლია დავინახოთ თანხwebdriver, ხომ? ანუ იმ ქმედებებთან მიმართებით, იმ დასკვნებთან მიმართებით, შუალედურ დასკვნებთან მიმართებით, რაც კეთდება და რაც საბოლოო ჯამში შეიძლება საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ გახდეს პარტიის არაკონსტიტუციურად გამოცხადების და აკრძალვის საფუძველი. აი, რაც, ასე ვთქვათ, ეს პროცესი
პროცესი დასრულდება, აღარ უნდა დარჩეს სივრცე манипуляციისთვის და სივრცე იმისთვის, რომ საკუთრივ ასეთი გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან იყოს ერთგვარად დაძლეული და გვერდავლილი და როგორ ძალიან ერთი მხრივ მარტივი სქემა და მექანიზმი არის ამისთვის. შეიქმნას ფიქციური ეგრეთ წოდებული მემკვიდრე პოლიტიკური პარტია. დიახ, ანუ არ ვიცი, თუ დღეს არის, არ ვიცი, რაღაცა პირობითად შინდისფერი აბრა, ხვალ გააკეთონ რაღაც ნარინჯისფერი აბრა და შეიცვალონ სახელი, მაგრამ რეალურად პერსონალური შემადგენლობა მიზნები, ანუ აბსოლუტურად შინაარსი პოლიტიკური გუნდისა დარჩეს უცვლელი და ის სწორედაც მესწრეურები ასეთი დანაშაულებრივი, ასე ვთქვათ, ჯგუფებისა, რომლებიც წინა ხელისუფლების პერიოდში ვიმეორებ, რასაც ჩადიოდნენ, კვლავ მოგვევლინონ უკვე რაღაც განსხვავებული სახელწოდებებით და განსხვავებული შეპერილობით პოლიტიკურ ავანსცენაზე. ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, დაზღვეული. და თქვენ რაც ახსენეთ წეღან, ესე იგი შესაბამისი კანონპროექტი, რომელიც ახლა განიხილება საქართველოს პარლამენტში, სწორედ აი სამართლებრივად ამ შესაძლებლობის გადაკეტვას ისახავს მიზნად, იმიტომ რომ პარტიის აკრძალვას არ კონდეს გარკვეულწილად ფორმალური ხასიათი. პარტია ეს ხომ არ არის რაღაც თვითყოფადი წარმონაქმნი. პარტიის უკან ყოველთვის დგანან ლიდერები, პარტიის უკან დგას გარკვეული იდეოლოგია და ეს იდეოლოგია არის საბოლოო ჯამში ის, რასაც შემდგომ მოაქვს ესა თუ ის შედეგი. ამ შემთხვევაში ჩვენ ვნახეთ ნაცმოძრაობის იდეოლოგიამ და ამ ადამიანებმა რა უბედურებაც მოუტანეს ამ ქვეყანას და შესაბამისად როგორც სხვადასხვა სახელმწიფოები გათავისუფლდნენ შესაბამისი იდეოლოგიებისაგან, მათ შორის გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა და არაერთ შეიძლება ხომ მოვიყვანოთ, ისე უნდა ერთხელ და სამუდამოდ ჩვენც გავთავისუფლდეთ ამ უბედურებისაგან, რაც ნაცმოძრაობის სახით დღემდე რჩება პოლიტიკაში და რა თქმა უნდა, ეხა აქ იყო საუბრები იმაზე, ეს მოხდებოდა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდგომ, იმის გათვალისწინებით, რომ ობიექტურ მიზეზთა გამო დროებით საგამოძიებო კომისიის საქმიანობის მასშტაბურობის გათვალისწინებით იქნა დამატებითი, ასე ვთქვათ, თვეები გამოყოფილი და სხვათა შორის წინა სასესიო კვირაში მიიღო პარლამენტმა შესაბამისი გადაწყვეტილება და გახანგრძლივდა ხომ კომისიის უფლებამოსილების ვადა. ამან თავისთავად დააყენა დღის ეს რიგში ის საკითხი, რომ გარკვეულწილად მოხდეს რამდენიმე, შეიძლება მაქსიმუმ თვით ამ პროცესების გადაწევა, თუმცა რა თქმა უნდა ეს მხოლოდ დაპირება არ არის, ეს არის პირდაპირ უნდა ვთქვათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა, რომელიც აუცილებლად შესრულდება, რაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იქნება გამოხატული იმაში, რომ მოხდება გაძევება პოლიტიკიდან აი ამ დანაშაულებრივი, ანტიეროვნული და ანტისახელმწიფოებრივი ჯგუფებისა და რაც თავარია, მათ აღარ ექნებათ არავითარი ბერკეტი ხელში, მას შემდეგ რაც კიდევ ერთხელ ვამბობ, მაღალი ალბათობით მოხდება მათი აკრძალვა სასამართლოს მიერ, საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ, რომ ისევ და ისევ თვალთმაქცურად დაუსხდნენ ხელიდან მათ შორის კონსტიტუციურ მართლმსაჯულებას და შეეცადონ, რომ კვლავ პოლიტიკური რეინკარნაცია განახორციელონ საკუთარი თავისა, სხვა პარტიის შექმნის გზით. კი ბატონო, მახსოვს მამუკა მდინარაძის განცხადებაც ამ საკითხთან დაკავშირებით ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდეგ მან ასეთი რამ თქვა, რომ ჯერ ქართველმა ხალხმა მოდი კიდევ ერთხელ გამოუტანოს მათ პოლიტიკური განაჩენი და ესეც იქნება, რა თქმა უნდა, ესეც ცოტა დრო გრჩება ბატონ თორნიკე და რამდენჯერმე ვახსენოთ მეგობარი აქტი, რატომ აინტერესებს ახლა ეს მეგობარი აქტი? ფაქტია, რომ ოპოზიციას, რომელსაც ნამდვილად ძალიან ცუდად აქვს საქმე, მისი მხარდამჭერები და მფარველები დასავლეთში ყველანაირად ცდილობენ, რომ დაეხმარონ, მაშველი რგოლები გადაუგდონ, მეგობარი აქტი, რომელშიც არაფერი მეგობრული რეალურად არ არის, ისევე როგორც არაფერი არ იყო მეგობრული არაერთ რეზოლუციაში, რომელიც ბრიუსელიდან მოვიდა თუ ბარსელონიდან, ბოლოს იპიპის რეზოლუციაზე მაქვს ლაპარაკი. მოკლედ ეს მეგობარი აქტი გუშინ ამერიკის კონგრესში მიიღეს, მიუხედავად იმისა, რომ იქ წინააღმდეგიც იყო და გამოიქვა კიდეც განსხვავებული აზრი, მიიღეს 400-ზე მეტმა კონგრესმენმა. ხო, ქვედა პალატაში ჯერჯერობით, ქვედა პალატაში, რაც იმას ნიშნავს ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, რომ ამ deep state-ის გავლენა ქვედა პალატაში მინიმუმ ჯერჯერობით ურყევია და ანუ ქვედა პალატაში deep state დამარცხებული არ არის. რა ხდება სენატში არ ვიცით, დღეს განსახილველად მიიღო სენატმა
ეს აქტი და შევხედოთ რა იქნება და საბოლოოდ უნდა შევხედოთ ტრამპი როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს. ამიტომ მე მინდა მაინც პროგნოზის სახით კითხოთ, იმიტომ რომ მეც ვერ მოვასწრებთ ფაქტობრივად ამოვწერეთ ჩვენი დრო და როგორ ფიქრობთ თქვენ მოაწერს თუ სენატში რა მოხდება და ტრამპი რა გადაწყვეტილებას მიიღებს საბოლოოდ. ხო, ზოგადად შეიძლება ასეთი პროგნოზების გაკეთება ცოტა უმადური საქმე იყოს. მაგრამ ნუ იცით რა არის, თქვენ როგორც აღნიშნეთ, ფაქტი არის ჯერჯერობით ის, რომ Deep States თავისი საცეცები კლავაც ღრმად აქვს გადგმული ყოველ შემთხვევაში წარმომადგენელთა პალატაში. და ზოგადად შეიძლება ეს გარკვეულ ტენდენციად აღვიქვათ, ანუ არის საკანონმდებლო ხელისუფლება, აღმასრულებელი ხელისუფლება, თუ ჩვენ არ ვიცი ტრამპის განცხადებებს გავიხსენებთ, კი ბატონო, აღმასრულებელ ხელისუფლებაში შეიძლება მან დაიწყო აქტიური ბრძოლა Deep State-ის წინააღმდეგ, მაგრამ როგორც ჩანს, ჯერჯერობით ეს პროცესი ვერ მივიდა საკანონმდებლო ორგანომდე. ეს ერთი და მეორე, ხა როგორი გადაწყვეტილებაც არ უნდა იყოს მიღებული საბოლოო ჯამში სენატში და მასშტაბურა კონგრესში, ანუ საკანონმდებლო ხელისუფლების მხრიდან, რა თქმა უნდა, ბოლო სიტყვა ეთქმის უკვე სახელმწიფოს მეთაურს, ანუ პრეზიდენტს, რომელმაც ამის პრომულგაცია უნდა განახორციელოს. აი აქ იქნება უკვე ძალიან საინტერესო და მართლა ამას ექნება ერთგვარი ტესტის ეფექტი იმ კონტექსტში, რამდენად რეალური და დამაჯერებელი იყო ის ეგრეთ წოდებული მესიჯები, რაც ჰქონდა პრეზიდენტ ტრამპს ინაუგურაციის შემდგომ Deep State-თან დაკავშირებით. მაგრამ იმასაც დავძენ აი 2-3 სიტყვით, რომ როგორიც არ უნდა იყოს საბოლოო ჯამში ეს გადაწყვეტილებები, ანუ იქნება თუ არა მეგობარი აქტი მიღებული, რასაკვირველია ეს ვერანაირად ვერ შეარყევს და ვერ მოახდენს გავლენას ჩვენს პოლიტიკურ მიზნებზე იმ ეროვნულ და სახელმწიფოებრივ კურსზე, რომელსაც ვერდგულობთ და ასე იქნება აუცილებლად ბოლომდე. ვერავით არის აქტებით, ვერ მოხდება თქვა ჩვენი შანტაჟი და შეშინება. დიდი მადლობა თორნიკე ჭეიშვილი, საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი, იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის პირველი მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი. პოსტ ანალიტიკა დღეს ამით დასრულებულია. ორშაბათამდე გემშვიდობებით დროებით.